როგორადაც არ უნდა არბილოს დასავლეთმა ირანი არაფერ შუაშია და დეესკალაციის ძალიან იმიტომ რომ არავის არ უნდა ეხლა მართლა კობახიძეს გონია რომ გლობალური ომის პარტია არსებობს თორე სინამდვილეში დასავლეთს ეხლა თუ რამე არ უნდა ეს არის ომი ახლო აღმოსავლეთში ევროპაში შუა ევროპაში და ასე შემდეგ მაგრამ ხედავთ რომ ირანი ძალიან აქტიურად ჩანს უკვე აი ამ ომის მოედანზე და ალბათ მე ასე დავყოფდი რომ დღეს ცივილიზაციისა და ანტიცივილიზაციის ომია ერთ მხარეს არის ჩინეთი, რუსეთი, ალბათ ირანი უკვე დადასტურებულად, ტერორისტული ორგანიზაციები და მეორე მხარეს არის ცივილიზებული სამყარო. აქ არის ორი ქვეყანა კიდე რომელიც არც თუ ისე კაფიოთ იქცეოდა უკრაინის ომის ძოზე გამოჩნდა მე ხლა არ მინდა იმიტომ რომ მათ გულშემატკივრობ გარკვეულწილად სომხეთსაც და ისრაელსაც მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ გასაგონათ ვამბობ რუსეთთან ურთიერთობის დალაგების ილუზია სანამ ყველა ქვეყანა არ მოიშლის რომელიც დასავლური ცივილიზაციის ნაწილად ყოფნას ცდილობს ეს იქნება ისრაელი თუ სომხეთი არ შეიძლება პუტინთან რაღაცეების მოლაპარაკება ამიტომ უკრაინის ცალსახა, კაფიო და სწრაფი მხარდაჭერა იყო აუცილებელი. იმიტომ რომ გავრცელდა ყველა და ყველაფერზე ომი, პუტინი არის გადამგდები და თუ დღეს კვირდება რომ შენ მომაწოდე ესა თუ ისრაელთან ეგონა ნათანიაჰუს რომ დალაგებული ქონდა რუსეთთან ურთიერთობა, მაგრამ ეხლა გამოჩნდა რომ რა თქმა უნდა პალესტინის აი ამ ტერორისტულ ორგანიზაციასთან დაპირისპირდეს რუსეთი არის ჰამასის, ჰეზბოლას და ასეთი თალიბანების და ასე შემდეგ აი ამათ მხარეს რა თქმა უნდა ის არასოდეს არ დაუჭერს მხარს ცივილიზაციას პროგრესს დემოკრატიას და განვითარებას ამიტომ ის ვერ იქნება ვერანაირი მომხრე დასავლეთის გამარჯვების და ყველა ქვეყანა მას უნდა გაითვალისწინოს მათ შორის საქართველოსაც თუ საქართველოს უნდა რომ გახდეს მოგებული მხარის შემადგენელი ნაწილი უარი უნდა თქვას რუსეთთან ფლირტაობაზე ჩემი აზრი ეს არის